ცვალდახუჭულზე ეხა ავარჩევთ ბუსკვერცხებს მე და ქრისტი ერთ-ერთ ცალს და ვისაც უფრო ცუდი სათამაშოა მოუვა, აი ამ რეზინას გადაიცმევს აი ესე სახეზე და ოპონენტი გაჭიმავს, გაუშვებს და ტუჩებს აუწვავს. დახუჭე თვალები. აიღე. 3 2 1. აი იცი რა მომივიდა ქრისტი? პომადა მომივიდა ბიჭო. ისეთი სათამაშო ჯერ არ მინახავს. ჩემთან ამოვიდა ესეთი მეტალის ამაჯური, რომელიც არის ძალიან კაი ხარისხის და ულამაზესი და ესეთი მანათობელი პომადა, რომელიც სიბნელეში ანათებს. აი ესე გამოიყურება პომადა სიბნელეში. ეს ჯობია ქრისტი ამას უყურე რა, რა მაგარია უბრალოდ. ანუ რა სამაჯური ქრისტი ამას უყურე რა, სათამაშო არის ბოლო-ბოლო რა. კაი ხანი იხმარ და აუ ვინ არის ეს, რატო არ ესმი, რა გინდა ეს ჯობია ქრისტინე რა. ბიჭო, ამას პატარა ბავშვიც გამოიყენებს და დიდიც და შენი კიდე პატარა ბავშვი ითამაშებს რა. აუ რა მცარეა! მე შემეცოლა.